დიდი ბრიტანეთის ყოფილი პრემიერ-მინისტრი ტონი ბლერი ერაყის ომის შესახებ საპარლამენტო კომისიას ჩვენებას აძლევს. ექს-პრემიერის დაკითხვა უკვე 2 საათზე მეტია გრძელდება და სავარაუდოდ კიდევ რამდენიმე საათს გასტანს. ბლერის თქმით, ერაყის რეჟიმი, რომელიც მასობრივი განადგურების იარაღზე მუშაობდა, დიდ საფრთხეს წარმოადგენდა. ამან განაპირობა დიდი ბრიტანეთის ომში ჩართვა. Saddam Hussein's მასობრივი განადგურების იარაღზე მუშაობის გაგრძელების საშუალება რომ ჰქონოდა, დარწმუნებული ვარ, ეს სავალალო შედეგებს მოუტანდა, განაცხადა ექს-პრემიერმა. ტონი ბლერის თქმით, მან ყველა ღონე იხმარა, რათა ერაყის წინააღმდეგ მხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატები კი არა, არამედ მთელი საერთაშორისო საზოგადოება გამოსულიყო. ბრიტანეთის ყოფილ პრემიერ-მინისტრ Saddam Hussein's წინააღმდეგ კოალიციის შექმნა სურდა.